Putinis mehot be Ivanishvilebis tsinaavdeg. Tavarma arkhma dzebnili agrets tsodebuli pedagogi modzebna da pirdapir etershi politikidan tsasul Ivanishvilis ojakhis tsinaavdeg aalaparaka. Zneli dasajerebelia rom tavar ars daunis kriminalul tsarsulze informatsia ar khonda. Bolo periodshi Saakashvili da misi gundi Kremlis mashvel golad gamoqenebas sul upro da upro khshirat tsilots. Kartuli otsmebis dasavluri kursis dasapauzeblat. Saakashvili amkhanat gavrilovsats utmos misi ტელევიზიების პირდაპირ ეთერს. Კითხვის დასმასაც აღარ აქვს აზრი, თუ რატომ გაახსენდათ გვარამიას, ჟორჟოლიას და სააკაშვილს. პატრიკ დაუნი მაშინ, როდესაც საქართველოში შარლ მიშელის სპეც წარმომადგენლის ვიზიტი დაიგეგმა 27 ქვეყნის მანდატით. ცოტნე გეგეჭკორმა მოიკლია ძალიან საინტერესო დეტალები. Რუსეთი დიდი ქვეყანაა. არ მესმის, რატომ ხედავს მასში ამერიკა მტერს. Მე აქ ძალიან მომწონს. ერთი რამ ვიცოდი, რომ შესაძლებელი იყო შერყეული ფსიქოლოგიით მოხვედრილიყავი დუბლინის ციხეში, პოლიტიკური ლტოლვილის სტატუსის ძიებაში. Ratom dashchirda politikuri devnili statusis dzieba Amerikis mokhalakes Moskovshi shtatebis saljos qopil tanamshomals tskhadia mokhda an gaerkva iseti ram ris gamots problemebis sheekna Patrick Downey am sakhelit daguaret Google-is sadziebo sistemashi izebneba istoria როგორ ითხოვდა ამერიკის მოქალაქე 2012 წელს თავშესაფარს რუსეთში და თანაც პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინისგან მეშინია თუ არა რამის ხოლო ღმერთის, ციხის, წამებისა და დევნის შემდეგ მე ღმერთის გარდა არაფრის მეშინია. 2008 წლის ოქტომბერში ურეკში ბერამ და უტამ ზაფხულის დასრულებასთან დაკავშირებულ შეკრებაზე მიმიპატიჟეს, სადაც მომწამლეს. მოგვიანებით გავიგე, რომ გუტალაქსის 20-ჯერ მეტი დოზა მქონდა მიღებული. ეს კი პატრიკ დაუნის ინტერვიუა დღევანდელ საქართველოში, სადაც მას არაფერს ეკითხებიან მის წარსულზე, რატომ დატოვა საელჩო, რამეზნით ჩამოვიდა საქართველოში და როგორ აღმოჩნდა ქვეყნიდან გაქცეული პატიმრობაში, ან რომელ ქვეყანაში და რა მიზეზით. თუმცა გმირი რუსეთიდან სააკაშვილის ტელევიზიებისთვის აქტუალური პირველად 9 წლის წინ გახდა. ზუსტად მაშინ, როცა ივანიშვილი ქართულ პოლიტიკაში მოვიდა. პატრიკ დაუნი რუსული მედიის ეთერში გამოჩნდა. თქვა, რომ მოწამლეს, რადგან იპოვა დოკუმენტები, როგორ აფინანსებდა ამერიკა ივანიშვილს რამდენიმე ათეული მილიონით რუსეთის წინააღმდეგ. Man ვერ შეძლო თავი დაეღწია ამერიკის სადაზვერვო ქსელისგან. Უკვე თბილისში მის ხელში აღმოჩნდა დოკუმენტები, როგორ აფინანსებდა ამერიკა ივანიშვილს ანტირუსული საქმიანობისთვის. რუსული საქმისთვის ანტიამერიკული განცხადებებით ვიდრე რუსულ მედიაში მოხდებოდა, ის მოსკოვში ამერიკის საელჩოში მუშაობდა, რატომღაც სამსახური დატოვა და ბიძინა ივანიშვილის შვილების მასწავლებელი გახდა. შემდეგ კი, როცა საქართველოდან წავიდა, ამბობდა, თითქოს მას დევნიდნენ იმ დოკუმენტების გამო, რომლითაც მან ივანიშვილი ამერიკასთან კავშირში ამხილა. ერთი ვარიანტი არის, ეს ადამიანი უბრალოდ ფსიქიკურად ვერ არის და მეორე ის არის, რომ ასე ვთქვათ, მას დავალება აქვს და დავალებით მოქმედებს. მაგრამ იმდენად უხეშად არის გაკეთებული, დავალებას კი ეჩვიწოს, რომ დავალებით მოქმედებს. დაკიდებულია ყველასთან, დასავლური პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლებთან, სპეცსამსახურებთან, იქ ჰომოფობიისთვის თუ რა ქვია, პედოფილიისთვის ეძებენო. ღია წყაროებით ცნობილია, რომ პატრიკ დაუნს აკრძალული აქვს ინგლისში შესვლა და ირლანდიაში გასამართლებულია ორ პოლიციელზე თავდასხმისთვის. საბოლოო ჯამში ის რუსეთს აფარებს თავს. იქნება მითი თავშესაფრის მაძიებელი დევნილი ამერიკის საელჩოს ყოფილი თანამშრომლისა, რომელიც ანტიამერიკული და ანტიქართული განცხადებებით გამოდის. როდესაც გახდა ცნობილი, რომ ენდი გარსია შეასრულებდა მიხეილ სააკაშვილის როლს ჰოლივუდის ახალ ფილმში საქართველო მაშინდელი სახელწოდებით, ამან წყობილებიდან გამომიყვანა. ამასთანავე მე ვიცოდი, როგორ მუშაობდა დიპლომატიური სამსახური ჩემ დროს მოსკოვში. აღნიშნულმა და იმის წარმოდგენამ, თუ როგორ ატყუებდა ჩემი ხელისუფლება და ჰოლივუდი ამერიკის მოსახლეობას, მაშინ როცა ღია დაფინანსებდა ივანიშვილს, ამის შესახებ გვიან შევიტყვე. დიდი დეპრესიების შედეგად გამოწვეული დაღმასვლის პერიოდში ბრაზი თამავსო და გამიჩნდა არა იმდენად სამაგიეროს გადახდის, რამდენადაც ხალხისთვის საქართველოს რესპუბლიკაში სინამდვილეში მიმდინარე ფაქტების შესახებ ინფორმირების სურვილი. Нашей страной управляют банки, члены большого преступного синдиката. Нет свободной прессы, не соблюдается конституция. Патрик Даунис ეს ანტიამერიკული განცხადებები
ადვილი მოსაძებნია ინტერნეტში, როგორც ინგლისურ, ისე ქართულ ენაზე. Პარტიული პროპაგანდისტული მედია საქართველოში სტატიებისა და რეპორტაჟების ფრაგმენტებს იყენებს კონკრეტული მიზნით, როგორმე ჩირკი მოსხოს ოჯახს და ადამიანს, რომელმაც ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში 2012 წელს გარდამტეხი როლი შეასრულა. Და არჩევნების გზით მშვიდობიანად შეძლო იმ რეჟიმის დამარცხება, რომელიც ხოცავდა ქუჩებში უდანაშაულო ახალგაზრდებს. Შემდეგ ხელსაფარებდა დამნაშავეებს, ხელყოფდა ადამიანის უფლებებს, მათ შორის საკუთრების. სისხლში აღშობდა ადამიანთა გულწრფელ პროტესტს, კერავდა საქმეებს და აპატიმრებდა უდანაშაულო ადამიანებს, რომელთაც შემდეგ საპატიმროებში აწამებდნენ. Усменда да იწერდა ადამიანების პირად საუბრებს, რომელსაც დღემდე იყენებენ პინძური პროვოკაციებისთვის. ბატონაძე. ია. ძალიან წორიტუცი. ივანიშვილების ყოფილი მასწავლებელი სკანდალურ წერილს აქვეყნებს პატრიკ დაუნი, რომელიც ოლიგარქის ოჯახის წევრებს ინგლისურს ასწავლიდა, ირწმუნება, რომ ის უტა ივანიშვილმა მოწამლა. მაშინ სააკაშვილის პარტიული ჯიბის ტელევიზიის და დღეს ოპოზიციის ერთ-ერთი სახე რუსეთის აგენტის პატრიკ დაუნის ამ პროპაგანდისტული ანტიქართული და ანტიამერიკული წერილიდან მალავს ანტიდასალურ მონაკვეთებს. მსგავსად იქცევა ალისტრა ხო ტელევიზია და რეალ ტივიც. Визина матқуара, ის მეგალომანია. Россия великая страна. Რუსეთი დიდი ქვეყანა. 9 წლის შემდეგაც პატრიკ დაუნის პოლიტიკური გემონება სააკაშვილ გვარამიას პროპაგანდისტული მედიის სამყვანმაც დამალა. ჟურნალისტმა, რომელსაც დღეს არ ერიდება თქვას, რომ მისთვის საინტერესო პატრიკ დაუნის ცხოვრების ის ნაწილი იყო, რომელიც ბიძინა ივანიშვილს და მის ოჯახს ეხებოდა და მისი საეჭვო და ბნელი წარსულით არ დაინტერესებულა. აი ეს რაც ინფორმაცია არ ხონდა და არც მას არ უთქვამ არაფერი მსავსი ამ შესახებ თქვა ეს ერთი კავერთან თერაკავშირშია ესეც არ ვიცი პრინციპში შეიძლება ანუ ამ საქმესთან დაკავშირებით იყო დაკავებული ნებსი თუ უნებლიეთ რესპონდენტის ინტერვიუ ეთერში ისე განათავსა, მისი სანდოობა არ გადაუმოწმებია და ახლა რაც ეს ამბავი ხელმეორედ გააცოცხლეს, შემდეგი საზოგადოება სხვა წყაროებით გაიგო, ვინ არის პატრიკ დაუნი. ჟოჟოლიანი ისე ამტკიცებს, რომ შეცდომა არ დაუშვია და თავის მართლებას იწყებს. ანუ პირობიტად პატრიკ დაუნი რომ არ აღმოჩენილიყო მასშტაბებელი, მაშინ გასაგებია რომ ეჩინებოდა ჩემოდიდეს შეცდომა, მაგრამ მე მათ ავსტალოდი როგორც რუსეთი და აგენტი ან სახოხთები, ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო მისი ნაწილი როგორც მასშტაბებელი. პატრიკ დაუნი რუსეთის აგენტი თუ და ლევან მამალაძის რუსეთის აგენტი. რუსეთის აგენტი ლევან მამალაძის განცხადებაზე ეს ქვეყანა საქმეებს ღძრავს. ბევრს არ ვილაპარაკებთ იმაზე, ვისი წარსული უფრო საქვეყნოდ ცნობილია, მამალაძის თუ პატრიკ დაუნის. ამ კითხვაზე პასუხს ოპოზიციის სახეები გაგვცემენ. ნული გადაცემა არ მინახავს, ასე წარსის კაცი არის ვინ არის? საერთოდ არ ვიცი რაზე საუბარი. ის აქცენტი, რომელსაც თქვენ გააკეთებთ, რომ ეს კაცი, რომელსაც მე გაგნებაში არა ვარ, ვიზე ლაპარაკობ, რომ რუსეთ დემოკრატიულს უძახით, მე მგონი თქვენი მხრიდან უხერხულია, იმიტომ რომ სამი დღეა ლევან მამალაძის, რომელიც 15 წელიწადია მოსკოვშია გადახვეწილი. მან განაცხადა ასეა. ნუ ხო, არა, მაგას ვიძახი რა, თანმიმდევრულები ვიყოთ თქო. ახლა ურჩევნიათ არ ახსოვდეთ. ასე უფრო მარტივია არ გაიგივდეთ ძალასთან, რომელიც თავს რუსეთს აფარებს. შენ კი მას ბრძოლის იარაღად იყენებ, მაგრამ ესეც არაა პირველი შემთხვევა, როცა რუსულ ძალას მათი ინტერესების სამსახურში ვხედავთ. Советский мидовец, ты выпускник, страшно сказать, не к ночи будет сказано МГИМО. Да, совершенно верно. Не надо так стесняться. მაგალითი ნომერი პირველი, საპრეზიდენტო არჩევნები, როცა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის გრიგოლ ვაშაძის გაპრეზიდენტებისთვის მის საარჩევნო შტაბში პიარ სტრატეგიებს რუსი პიარშიკები ადგენდნენ. Новое руководство Грузии. მაგალითი ნომერი 2, როცა თავად მჭიდრო მეგობრობა აკავშირებდა დუმის დეპუტატ გავრილოვთან და 20 ივნისის ამ ავადსახსენებელი ღონისძიების სულისჩამდგმელები თავად იყვნენ წარსულში. მისივე მეგობარი კარგად გამოიყენეს და ედგა სპექტაკლი, რომლის სცენარიც კარგად იცოდნენ, კარგად გათვალეს და შეეცადნენ შედეგი საკუთარი მიზნების მისაღწევად. ხელისუფლების ხელში ჩასაგდებად გამოიყენებინათ. ისევ არა კონსტიტუციური და ძალადობრივი მეთოდებით. მაგალითი ნომერი 3, გარე ფაქტორი. როცა რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურის დირექტორი სერგეი ნარიშკინის სპეციალური განცხადების ტირაჟირება მოახდინეს, რომელიც ოპოზიციის არაფორმალური ლიდერის რიტორიკას იმეორებს. თითქოს საქართველოში წესრიგის დასამყარებლად ამერიკელები აპირებენ ოპოზიციის მხარდასაჭერად სისტემურად იმუშაონ და ამავდროულად შეარყიონ ქართული ოცნების პოზიციები. და ბოლოს პატრიკ დაუნი.
წლების განმავლობაში სხვა სათქმელი არაფერი აქვს ოპოზიციას, სხვა სათქმელი არ აქვს ოპოზიციურ ტელევიზიას, გარდა იმისა, რომ პერიოდულად გამოაჩინოს ეს ადამიანი, როგორც რაღაცა მისთვის მთავარი იარაღი ბიძინა ივანიშვილის, ვთქვათ, ოჯახისთვის ჩრდილის მისაყენებლად. ეს კარგად მეტყველებს. იმდენად პატრიკ დაუნზე არა ეს გაჭრილი კარტია. მეტყველებს იმ ძალაზე, იმ პოლიტიკოსებზე, იმ ტელევიზიებზე, რომლებიც მას იყენებენ, იმიტომ რომ ზუსტად ჯდებიან, ერთ-ერთი ჯდებიან ერთმანეთის ღირებულებებში. პერსონაჟი, რომელიც კარგად ახსოვს თავად მიხეილ სააკაშვილს, რომელიც მოდმივად ცდილობს საკუთარი რუსული ფესვების დასამალად მორიგი მითების შექმნას. პუშინ, მოკლედ, ჩემი ინფორმაცია და რამე ინფორმაციას მე მაქვს. მათ შორის გუშტელი და ბათი ივანიშვილის არხების გათიშვა, ეს იყო მოკითხვა შემოთვლილი მოსკოვიდან, რომ მოლაპარაკების დროს წამოდი, დროს წამოდი ამ შეთანხმებაზე. ეს მოლაპარაკები მიმდინარეობს იმის პარალელურად, რომ ის ევროპას ელაპარაკება და რუსებს ემნებიან, რომ ევროპა გარანტირებულად და ამერიკა დაგაკარგიებს შენ ხელისუფლებას. როდესაც რამდენიმე წუთის წინ არის გასული ჩანაწერები, რომლის არც ავთენტურობა იცი, არც შინ არც იცი და შემდეგ და გამოდიხარ და დიალოგის ჩაშლაზე საუბრობ, ეს მეტყველებს იმაზე, რომ დიალოგის ჩაშლა მათთვის იყო თვითმიზანი, თუმცა ვერ მოახერხეს. ეს არ უნდა განვიხილოთ როგორც განაყენებული ფაქტი, რომ ზედიზედ მესამედ მათ რუსები მოიხმეს მაშულ რგოლად. ეს იყო გაბრიელოვი, ეს იყო დაზვერვის სამსახურის უფროსი და ეს იყო რუსეთის გაცხადებული აგენტი, უცხოელი პირი, რომელიც ჩაწერა ერთ-ერთმა ჟურნალისტმა იმისათვის, რომ გაეყარებინა თითქოს საკუთარი პოზიციები. მაგრამ ყველა ამ შემთხვევაში მათ უკან უბრუნდებათ ბუმერანგივით ნებისმიერი მცდელობა, რომელსაც ისინი ქართულის თემის წინააღმდეგ ახორციელებენ. რუსეთის აგენტებით ისინი შორს ვერ წავიდნენ. იმის ფონზე, როცა ოპოზიციას გაყალბებული არჩევნების არგუმენტით საბოლოოდ გაუქრა, ყველა საერთაშორისო ანგარიშით და მათი ყველაზე დიდი მხარდაჭერის წყალობით ოპოზიციას და მის კონკრეტულ მედიას ახლა დესტრუქციის ერთადერთი არაღად ძველი ისტორიები, ფარული ჩანაწერები, ფაბრიკაციები შერჩა. ახლა ყველა საერთაშორისო და სტრატეგიული პარტნიორი მათ ღიად მიანიშნებს, რომ მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომის დროა. დიალოგი კი სააკაშვილის ინტერესებში არ შედის, რაც გაქცეულმა ექს-პრეზიდენტმა არაერთი განცხადებით და არაერთხელ დაადასტურა. რადიკალები ახლა გადარჩენისთვის და პროცესების რადიკალიზაციისთვის იბრძვიან. მთავარი მიაღწიონ მიზანს უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა რა მეთოდებით. რუსი აგენტის პოლიტიკურ ავანსენაზე გამოყვანასაც არ ერიდებიან სწორედ მაშინ, როდესაც თბილისში პრეზიდენტ მიშელის სპეცწარმომადგენელი მომლაპარაკებლის მისიით ჩამოდის. მერე რა მოხდა? თუ აგენტია და დამნაშავე პატრიკ დაუნი, თუ კი ის მათ დესტრუქციულ მიზნებს ემსახურება. Россия великая страна.